Ozurgachi sopol konchrachi 80 წლის ნათელად უღუში სასმელ წყალს კილომეტრებით დაშორებული წყაროდან ეზიდება სოფელ წყალწლები არ მიეწოდება. ახალგაზრდები კონჩხრეთში უმუშევრობასაც უჩივიან ჩაისა და თხილის საკრებად ისინი თურქეთში დადიან. Ozurgetis municipalitetis sopel konchkatis mosakhleobas mravali tselia sasmelis qlis problema atsuxebs. Tsqalmomaragebis sistema didi khnis tsin moishala, tumtsa misi aghdgena aravis utsdia. Tsqali akhla isegi iqo gamoqvanili adre, magram mere aerosai tavroba sheitsvala da azianda da gapushta mere agara tsqa sopelchi da me tviton maqs ege gamoqvanili ma kilometri dan. 80 წლის ნათელად უღუში სასმელ წყალს სახლიდან კილომეტრებით დაშორებული წყაროდან ეზიდება. მისი თქმით, სოფელს არანაირი შემოსავალი აქვს და ადგილობრივებს თავის გატანაც უჭირთ. 52 წელი მოვიდა, იმას მერე ჩვენ არც კრანი გვაქვს, არც წყალი გვაქვს და არც ყველა ეუბნება მევია მაგას ყველა დილა საღამოს ისე ქვია, მაგრამ შედეგი არ ჩანს. გაგვაქვს თავი, რას ქვია იცი, წვალებით. მანდარინია კაცარუნთა. ჯერეთი და არიწამლება, არ იმაშობა და kia შავი ახლა წელს რას ღარიძეთ, მაინც არი ვარგებს. კონჭკაჩი ამბობენ, რომ ხელისუფლებას პრობლემების მოგვარების თხოვნით არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ადგილობრივების თქმით, მათი სოფელი არავის ახსოვს. მე ფერს ახებ, არ ესაუბრე თვითონ სოფლის ხელმძღვანელობას და არ უთხარით, რომ ყველას მეტად ჭირდება. იგენს კი აქ წყალი იქნება და ჩვენ რაში ვპირდებით. ძირითადად შემოსავალი ჩვენ ამ წუთში არაფერი არ გვაქვს, რომ მეტყვიან რომ მე ცარიელი ვარ თუ ესე თხილისი მედი ქონდა, არც თხილია. სოფელში უმუშევრობის პრობლემაზე საუბრობენ და აღნიშნავენ, რომ ახალგაზრდები ჩაისა და თხილის საკრეფად თურქეთში ხშირად დადიან. ჩვენ კუთხეში ან ძირითადად თებიდან რომ გავყვია ახლა ხო რო კითხოვენ სამინისტროს სამსახური ქონდეს ამ შენებლებაზე მუშაობდეს რა რაღაცა არ. თურქეთში გიძაძიან ჩაის საკრეფად თხილის მოსაკრეფად და იმათ. ყველა და ინფორმაციას ისლება ეს მე ახლა გავდივარ ინცველებს შოპის პროგრამამ და გადავამას არანაირ შოკოლადის ხარჯზე. შოპის რწმუნებულმა აღნიშნულ საკითხზე მეცხრე ერთთან კომენტარი არ გააკეთა და პრესამსახურისთვის მიმართვა გვირჩია.